Strategy აღმაშენებლის ლიდერი აცხადებს, რომ სიმართლეს შეესაბამება მთავარი არხის მიერ გავრცელებული ინფორმაცია, რომ ქართული ოცნების ხელისუფლებამ უარი უთხრა ამერიკას სურვილზე, დახმარებოდა საქართველოს შეიარაღებითა და სამხედრო ბაზებით. გიორგი ვაშაძის თქმით, ამის შესახებ მინიშნებები თვითონაც მოისმინა ამერიკის შეერთებულ შტატებში ვიზიტის დროს. თუმცა ეს არ შედის ქართული ოცნებისა და რუსეთის ინტერესებში. მთავარი არხის ინფორმაციით, უკრაინაში რუსეთის შეჭრამდე საქართველოში ვიზიტად მყოფ ამერიკის თავდაცვის მდივანს ლოიდ ოსტინს ქართულმა ოცნებამ უარი უთხრა ბაზების გახსნის ინიციატივაზე. Diak საქართველოს ჭირდება თანამედროვე ტიპის ჯარი, რომელიც იქნება საქართველოსთვის მშვიდობის გარანტი. Მაგრამ სამწუხაროდ რუსეთის ინტერესში ეს არ შედის. Სწორედ ამიტომ არის, რომ ქართულმა ოცნებამ უარი უთხრა ამერიკულ მხარეს თავის დროზე და სწორედ ამიტომ არის, რომ ამ საქართველოს ეროვნული ინტერესების საწინააღმდეგო ქმედებას დღემდე აგრძელებს ქართული ოცნება. Კითხვა სვავ და ვეუბნები, იყო არის თუ არა ეს სიმართლე, გამოდი და დაგვიდასტურე, რომ ამას არ ქონდა ადგილი. ჩვენ გვაქვს დაზუსტებული ინფორმაცია, რომ თქვენ უარი თქვით საქართველოსთვის მართლაც საოცარი მნიშვნელობის შესაძლებლობაზე.